Salome Zurabishvilis shemajamebel, shekhvedras sportis sasakhleshi, kartuli otsneba, sruli shemadgenlobit estreba. Shekhvedraze kartuli otsnebis tavmjdomarebi Dina Ivanishvili da sakartvelos premier ministrits imqopebian. Mamuka Bakhtadze mtsota khnis tsinamomrchevels mimarta da moutsoda rom tu surt namdvil evropul da kartul ghirebulebebs dauchiron mkhari saarchevno ubnebtan Salome Zurabishvilis sasargeblo gadatsqvetileba unda miigon. ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილებები და რეფორმები განახორციელა. ადამიანებს ყოველდღიური ძალადობისა და წნეხისგან ამოსუნთქვის საშუალება მიეცათ. მედია და ბიზნესი გათავისუფლდა. ყველას შეუძლია აზრის და პოზიციის გამოხატვა შიშის და თვითცენზურის გარეშე. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რეფორმები განხორციელდა ჯანდაცვის, პენიტენციური სისტემის, განათლების, სოფლის მეურნეობისა და სხვა სფეროებში. ნაბიჯ-ნაბიჯ უახლოვდებით ევროპულ სივრცეს, რომელიც ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის ისტორიული არჩევანია. მიღწეულით, რა თქმა უნდა, არასდროს ვართ კმაყოფილები, ახალი მიზნები უნდა დავისახოთ. მინდა შეუერთდე იმ სულისკვეთებას, რომელიც ამ დარბაზშია და კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად გავუსვა ხაზი ჩვენი პოლიტიკური გუნდის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატის, ქალბატონ Salome Zurabishvilis უპირატესობას. ყველასთვის ნათელია, რომ ჩვენი პოლიტიკური გუნდის საგარეო პოლიტიკური ვექტორი სრულად ემთხვევა ქართველი ხალხის ისტორიულ ნებას, იყოს ევროპული ოჯახის ნაწილი და ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური არჩევანი. ეს ჩვენი სამხედრობრივი ერთობაა ევროპასთან. ეს არის ჩვენი სწრაფვა თავისუფლებისკენ, უსაფრთხოებისკენ, მეტი შესაძლებლობებისკენ. ეს არის ჩვენი ცივილიზაციური არჩევანი და სწორედ ამ გეზის გამტარებელი იქნება ჩვენს მიერ მხარდაჭერილი პრეზიდენტობის კანდიდატი ქალბატონი Salome Zurabishvili. ის იქნება საქართველოს ევროპაში და ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციისკენ მიმავალ გზაზე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარანტი. ჩვენ ყველა ვნახეთ, რომ გარკვეული პოლიტიკური ძალების აგრესიული, დესტრუქციული და შეურაცხყოფელი რიტორიკის მიუხედავად ქალბატონმა Salomem ამორჩევალს ევროპული ტიპის წინასაარჩევნო კამპანია შესთავაზა, რაც იყო კიდეც ჩვენი საზოგადოების მოთხოვნა და სურვილი, რომელიც შეიძლება არ იყო ძალიან ჩართული ადრე პოლიტიკაში და რომელიც შეიკრიბა ჩემს სირგვლივ როგორც არაპარტიული დამოუკიდებელი კანდიდატი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ვიცი რომ თქვენზე შეიძლება კიდევ სხვებზე უფრო იყო ზეწოლა იმ დროს, როცა გამოცხადდით, როცა როგორც მტრები, იმიტომ რომ მხარს მიჭერდით ერთი ფორმით ან მეორე ფორმით, მაგრამ ამას გაუძელით და გაუძლებთ ჯერ კიდევ ბევრ ამას. მინდა დიდი მადლობა მოახსენო პარტია ოცნების წევრებს, აქტივისტებს, ყველა იმ ადამიანებს, რომლებმაც მხარი დამიჭირეს ამ კამპანიის დროს, ამ ძალიან ცუდ და ზოგჯერ ბინძურ კამპანიის დროს. მე ვიცი, რომ თქვენთვის, ზოგერ თქვენთაგანისთვის, ალბათ არ იყო მარტივი, რომ სხვა კანდიდატისთვის დაგეჭირათ ასე აქტიურად მხარი. კანდიდატი, რომელიც თქვენი პარტიის წევრი არ იყო, თქვენი პარტიიდან არ იყო გამოსული. მე მინდა არამხოლოდ მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ გადაწყვეტილებით ბატონმა იბიძინამ და თქვენ ამისი შესრულებით გადადექით ძალიან დიდი ნაბიჯი ქართულ დემოკრატიაში. როცა პარტია მხოლოდ თავისთვის არ ფიქრობს, რომ ყველა ადგილებს უნდა დაეუფლოს და როცა აღიარებს, რომ ქვეყანაში უნდა იყოს ჯერ სამწუხაროდ ის მრავალპარტიულობა, რომელიც ჩვენ გვინდა ამ ქვეყნისთვის ყველას, ის იმ ფორმით ჯერ არ არის დამკვიდრებული. მაგრამ ამ გზაზე მივდივართ და მე მგონი, რომ ეს იყო ერთ-ერთი ნაბიჯი ამ გზაზე. მინდა მადლობა მოგახსენოთ იმისთვის, ამ ბოლო დღეებისთვის, როცა იქნება კიდევ უფრო ძნელი და ალბათ ასევე
ара пирдапири да ара субта брзола, вицит, рогор мидия на брзолаши чвени зогерти конкурентеби да амитом арапери аргагвиквирдеба. Да ткен кидев наклебат, арапери аргагиквирдебат.